სამშობლოს დღის სხვა მთავარი თემებით განვაგრძობ. სახელმწიფო მომსახურებაში განხორციელებული რეფორმებისთვის საქართველომ გაეროს ჯილდო დაიმსახურა. ორგანიზაციამ ჩვენი ქვეყანა იუსტიციის სახლის ინოვაციური პროექტისთვის გამოარჩია, სადაც მოსახლეობას ერთ სივრცეში დაახლოებით 250 სხვადასხვა ტიპის მომსახურების მიღება შეუძლია. დაწესებულება უკვე რამდენიმე ქალაქში მოქმედებს, მალე კი იუსტიციის სახლი დედაქალაქშიც გაიხსნება. ჯილდოს მისაღებად ნიუ-იორკში გაეროს შტაბ-ბინაში იუსტიციის მინისტრის ერთ-ერთი მოადგილე დელეგაციასთან ერთად იმყოფება და დაჯილდოების ცერემონია იქ წუთი-წუთზე უნდა დაიწყოს. კურიერის სტუმარი კი აგრეთვე იუსტიციის მინისტრის მოადგილე გიორგი ვაშაძეა. ბატონ გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. ბატონ გიორგი, რა კრიტერიუმებით ხდება გაეროს ჯილდოს მინიჭება და შესაბამისად რამ დაიმსახურა იუსტიციის სახლის შემთხვევაში ყველაზე დიდი ყურადღება? ყველაზე მნიშვნელოვანი რა კრიტერიუმი არის, რამდენად ორიენტირებულია მოქალაქეზე ის სერვისები, ის ასე ვქვათ სისტემა, რომელსაც სხვადასხვა სისტემა სხვადასხვა ქვეყანა აწყობს. შესაბამისად იუსტიციის სახლი, ეს არის ინოვაციური კონცეფცია და ფუნდამენტი ამ იუსტიციის სახლის არის თითოეული მოქალაქის საჭიროება, რომელსაც სახელმწიფოსთან ურთიერთობა ჭირდება, სხვადასხვა ტიპის დოკუმენტები ჭირდება, მომსახურებები ჭირდება. როგორც იცით, ბევრი ერთი ფანჯრის პრინციპი შევქმენით და სხვადასხვა ქვეყნებში არსებობს, მაგრამ იუსტიციის სახლი ეს ფანჯრები გაერთიანებული ერთ სივრცეში, ანუ ყველაფერი ერთ სივრცეში. და მთავარი ამოსავალი არის თუ რა ჭირდება მოქალაქეს. სწორედ აი ამ ტიპის სერვისების ორგანიზების გამო ჩვენ მივიღეთ ეს ჯილდო, რაც მართლაც მნიშვნელოვანი აღიარება იქიდან გამომდინარე, რომ გასულ წლებში ამ ჯილდოს იღებდა ამერიკის შეერთებული შტატები, სხვადასხვა ქვეყნები. ჩვენს რეგიონში თუ მიუღიავთ ჩვენს რეგიონში ვართ პირველი ქვეყანა, ვინც მიიღო და აქვე მინდა დავამატო, რომ ჩვენ ერთდროულად ორი მიმართულებით მივიღეთ. ერთი არის სერვისების მიმართულება, მეორე ასევე მნიშვნელოვანი არის შესყიდვების სააგენტომ, რომელმაც ელექტრონული ტენდერებისთვის მიიღო ჯილდო. ანუ ესეც უპრეცედენტოა ზოგადად გაეროს ისტორიაში, რომ ერთმა ქვეყანამ ორ სხვადასხვა ნომინაციაში გაიმარჯვა. და რაც შეეხება იუსტიციის სახლს, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩანაფიქრი არის იუსტიციის სახლს, ეს არის მოქალაქეზე თითოეულ ადამიანზე ორიენტირებულობა, იმიტომ რომ დღეს ვართ მეტავზე, რომელსაც ძალიან ბევრი რეფორმა შეიძლება გავაკეთეთ, მაგრამ დავიწყეთ და იწყება ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა იმისთვის, რომ თითოეულმა ადამიანმა თავის თავზე შეიგზოს ეს მნიშვნელოვანი ასე ვქვათ ცვლილებები და იუსტიციის სახლი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ აი ამ კუთხით. ბათუმში, ქუთაისში, ოზურგეთში, გურჯაანში, მესტიაში, სადაც ჩვენ უკვე გავხსენით იუსტიციის სახლები, ეს ყველაფერი შეუძლია მოქალაქეებს იგზნოს თავის თავზე. და ბატონო გიორგი, თქვენ ახლა თბილისის იუსტიციის სახლს, რომელსაც ჩვენ სექტემბერში გავხსნით და უკვე მთელი თბილისის მოსახლეობა და არა მარტო აი ამ გამარტივებულ სერვისს იგზნობს თითოეული თავის თავზე. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი? რომ ნაკლები დრო დახარჯოს ადამიანმა, რომ ნაკლები დოკუმენტი და საბუთი ქონდეს წარმოსადგენი, რომ არ გააწვალოს ის სახელმწიფო მოხელემ, რომ არც ერთ ადამიანს არ მოხონდეს დაყოვნება სერვისის მიწოდების დროს, რომ არ იცადოს რიგში ელემენტარულად და სწრაფად მიიღოს სერვისი. დაზოგოს დრო, დაზოგოს ენერგია და პირიქით, ეს დრო და ენერგია სრულიად სხვა მიმართულებას, მის განვითარებას მოახმაროს და სხვადასხვა საკითხებს მოახმაროს, რაც ამ ადამიანს აწუხებს. ბატონ გიორგი, თბილისის იუსტიციის სახლი მხოლოდ ერთ-ერთია, რომელიც უახლოეს მომავალში გაიხსნება. კიდევ სად გეკმავთ ახლო მომავალში იუსტიციის სახლების გახსნას? კურიერის შეკითხვებს იუსტიციის მინისტრის მოადგილე